უყურებთ, მაგრამ ვერ ხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ. მე ნინო ვარ, მეუნარგია. დღეს ამ სეზონის ბოლო გადაცემაა და ჩემი სტუმარია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის დედა, მარტოხელა დედა, ქალბატონი ლელა ჯანაშია. დაბალი პენსია, საჭიროებას მორგებული სადაზღვევო პაკეტი, არასაკმარისი რეაბილიტაციის კურსი და ვაუჩერები. დღეს ამ თემებზე ვისაუბრებ სტუმართან ერთად. შეგახსენებ, ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-84, 2-92-11-99. დაგვირეკეთ, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, გააქტიურდეთ სოციალურ ქსელში, მოგწერეთ ფეისბუქზე, ჩვენ აქ ვართ რადიო იმედი. გამოაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917-78. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისი რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო. საიტის მისამართი: sms.gov.lg, ტელეფონი 219-14. ქალბატონ ლელა, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი ბრძანდებით და მე, როგორც აღნიშნე, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სოციალური დაცვის სისტემაზე. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების ცხოვრებაში. თქვენი ნიკოლოზი 16 წლის არის. თქვენ ძალიან დიდი გზა გაქვთ გავლილი, საკმაოდ აქტიური მშობელი ბრძანდებით და ძალიან კარგად იცით თვალ ადამიანებს რა ესაჭიროებათ. მოდი დავიწყოთ პენსიით. პირდაპირ შეგეკითხებით, საკმარისია თუ არა 100 ლარი იმისთვის, რომ დედამ, მარტოხელა დედამ, არჩინოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილი? მადლობა ნინო გადაცემაში მოწვევისთვის და მადლობა, რომ თქვენ არსებობთ და არსებობს ეს გადაცემა, იმიტომ რომ ყოველი გადაცემა მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენი შვილებისთვის რაღაც შევცვალოთ, თუნდაც ერთი ნაბიჯი გადავდგათ წინ. რა თქმა უნდა, ბევრი კითხვაც არ არის საჭირო, რომ 100 ლარი არ არის საკმარისი უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანისთვის. მით უმეტეს შეზღუდულ შეძლებები როცა აქვს ადამიანს, ყოველთვის ამას ვამბობ, 100 ლარი რომ გავყოთ, იქნება დღეში 3 ლარი და 30 თეთრი. 3 ლარი და 30 თეთრი გქს მე და ნიკას დღეში ორ ადამიანს. წარმოგიდგენია ჩვენი ცხოვრება და საერთ ადამიანებს, რომელსაც ისეთი განსაკუთრებული საჭიროებები აქვს და მათ განსაკუთრებული მზრუნველობა ჭირდებათ. აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის და საერთოდ არ ვიცი, რასაკეთებს სახელმწიფო. სად არის ჩარეული და სად არის, იმიტომ რომ 16 წლის განმავლობაში და ბოლო 5 წლის განმავლობაში, რაც მე მეუღლე გარდამეცვალა, მხოლოდ და მხოლოდ არ ვიცი, მაქვს ყოველთვის ესეთი პროტესტის და უსამართლობის განცდა. თქვენ ბრძანდებით მარჩენალ და კარგულიო ოჯახიდან. 5 წელი რაც მეუღლე გარდამეცვალა, ნიკას გარდაეცვალა мама და მას შემდეგ, ნუ თუ არც ერთმა ხელისუფალმა მით უმეტეს რომ ყოველთვის გამოვდივარ საჯაროდ და ვლაპარაკობ ამ თემაზე და მარტო მე არ ვარ ესეთი და მარტო ჩემი პრობლემა არ არის რომ ნიკას мама აღარ ყავს და მარჩენალ და კარგულიო. აბსოლუტურად ძალიან ბევრია ესეთი ადამიანები და ამ ბავშვებს ძალიან ჭირდებათ აქ თანადგომა და ჭირდებათ რეაბილიტაცია, აუცილებელია მათთვის. თუ ვერ მოვასწარეთ ჩვენ ადრეულ ასაკში, მერე უკვე ეს წლები გააფრინდება და ბავშვს რაც აქვს ის რესურსი, ის უნარები, ეს დარჩება შიგნიდან, ვერაფერ აღარ გამოამშღავს. მე ხომ ჩემ შულს დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ვამზადებ, იმიტომ რომ როცა მე აღარ ვიქნები ამ ქვეყნად, ყოველდღე, ყოველღამე ჩემი ფიქრი იწყება ამით, როგორღაც გაუმჯობესო ჩემ შულს და ჩემი შულის ნაირებს მდგომარეობა. ეს ხანერად როგორ შეიძლება ველაპარაკო ადამიანებს, რომლებსაც შეუძლეთ ამ პრობლემის გადაწყვეტა და არ მეხმარებიან, მე კი არ მეხმარებიან, თავიანთ სამსახურებო მოვალეობას არასრულებენ და ვინც არ უნდა შემეკამათოს, ვინც არ უნდა ეწყინოს, ხულ ყოველ შემთხვევაში 5 წლის განმავლობაში აქტიურად ბრძოლობ და აქტიური ვარ ყველასთან და ყველა ადამიანთან შემიძლია გავუმართო დიალოგი და არგუმენტები დაუდო, რომ ისინი არაფერს არაკეთებენ. ქალბატონ ლელა, თქვენ იმყოფებით თუ არა სოციალურად დაუცველთა ბაზაში? არა, თქვენ წარმოიდგინეთ. და ეს თემა საინტერესო, ანუ თქვენ ბრძანდებით მარტოხელა დედა, თქვენ ბრძანდებით მარჩენალ დაკარგული ოჯახი და თქვენ, მე როგორც ვიცი, თქვენ არ მუშაობთ. ანუ თქვენი საარსებო წყარო არის 100 ლარი, ის პენსია, რაც ეძლევა ნიკას. და ამ შემთხვევაში, უბრალოდ, როგორ ცხოვრობთ? როგორ უძღვებით ყველაფერს ამას? და საინტერესოა კიდევ, რატომ არ ხართ სოციალურად დაუცველთა ბაზაში? უკაცრავად სანაპასუხს გამცემთ სვენელია ხაზზე. მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით ნინო, პირველ რიგში ძალიან ვაფასებ თქვენ გადაცემას და მეტად არის საჭირო.
და იცი თქვენზე რა ხამი არ ვიცი რამდენად იქნება დამოკიდებული რა ეს არასამთავრობოები რომლებსაც ეს ეკუთვნით ასეთი პრობლემები შრომის შეზღუდული შესაძლებლობები მქონე პირებისა რომ უფრო მეტად გააქტიურდნენ იქნებ აი ეს უფრო იფიქროს ამ ხელისუფლებას რომელსაც არაფერი რო არ სასიკეთო ჩვენთვის არაფერი არ გაუკეთებია მე პირადად ვარ მარტოხელა შეზღუდული შეზღუდულების მქონე წამაზე დამოკიდებული ავად მყოფი და ესეთი მე მგონია ის საჭიროა ესეთი ჩაერთონ არასამთავრობო სექტორი რო იქნებ მაშინ მაინც იფიქრონ რაღაცა გააუმჯობესონ ჩვენ დიდი მადლობა დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის როგორც ქალბატონმა ძალიან ის ბრძანდება მარტოხელა ადამიანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი და ის მოუწოდებს არასამთავრობო ორგანიზაციებს გააქტიურებისკენ თუმცა მინდა აღნიშნო რომ არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ჩართულია ამ მიმართულებით და მე იმედს ვიტოვებ რომ დროთა განმავლობაში უფრო და უფრო გააქტიურდებიან და ყველაზე მნიშვნელოვანია მართლა განსაკუთრებული ყურადღება მიაქციონ მარტოხელა ადამიანებს და ქალბატონ ლელა ზუსტად მე შეკითხვა დაგისვით რატომ არ ვზანდებით თქვენ სოციალურად დაუცველთა ბაზაში, იმიტომ რომ თქვენ ხართ მარტოხელა დედა არ მუშაობთ და ფაქტიურად შულთან ერთად ცხოვრობთ აი ამ ლარზე, რომელიც ნიკას ეძლევა პენსიის სახით. აა არ ვიცი, უბრალოდ რა ვიცი, სასწაულეთ უცნაურია, ვერ გავიგე დღემდე, იმიტომ რომ როცა მოვიდა ჩემთან სოციალური აგენტი, მან ნუ და ნახა ეს ჩემი ბინა და ნახა, რომ ეხა არ ცხოვრობ სიღარიბეში და უკაცრავი პასუხი არ მინდა სლენგით მიტყდება ეს სიღარიბის ზღვარი კიდევ, იმიტომ რომ მე ვარ მარჩენალ დაკარგული, მყავ შეზღუდული შესაძლებლობის შვილი. მარტოხელა დედა ვარ, კიდე რა უნდა იყოს საჭირო, რომ რაღაცა ბაზაში ქულებმა იქ ის დამოკიდებულება იყოს რომ ამ ჩემ შულს პირიქით დაეხმაროს მთავრობა და არა პირიქით რომ მე ნერვები მომიშალოს და ნიკასთვის იყოს ეს უსარგებლო იმიტომ რომ როცა მოვიდნენ და უთხარი რატომ ვერ მოხდი სიღარიბის ზღვარზე იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის კიდე ვაუჩერთან დაკავშირებული რომელიც მე მჭირდება დღეს ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ ლოგიკურად გადავალთ ვაუჩერზე და მხოლოდ ამიტომ შემოუშვა აგენტი ჩემს ჯერ კიდე დაიწყეს მაპატიეთ ტუალეტიდან და ჯაგრისებიდან არ ვიცი რატომ და მე უცებ აღმოჩნდა როცა გავაპროტესტე რომ თურმე მამის გარდაცვალების მოწმობის ქსეროას არ ერთყა ბეჭედი. წარმოგიდგენიათ რამ ხელა ეს არის. მე ვთქვით ეხა ხომ არ დაურბივარ ჩვენ სადღაც არქივში და არ ვეცებ ამ საბუთებს და რაღაცა შეუძლია შევიდნენ საიძენ ახო мама გარდაიცვალა თუ არ გარდაიცვალა. მეორე ცეგერთი შეიძლება რომ დაერეკა იმ სოციალურ აგენტს და ეთქვა ჩემთვის რომ მომიტანე დედანი გარდაცვალების მოწმობის მე მას მიუტანდი ნოტარეულად დამტკიცებულს და ბეჭედს დარტყმულს, თორედა იქვე შეეძლო მას მოეთხოვა, ეს უბრალოდ არის თითიან გამოწეულია თუ როგორ არის, არ ვიცი, ყველგან ხდება წინააღმდეგობები და უბრალოდ ამ წინააღმდეგობის განკლავება მე ჯერჯერობით შემიძლია რა და კიდევ მაქვს ბრძოლის უნარი და საშუალება და სანამ ცოცხალე ვარ არავის არ ეგონოს რომ მე ასე უბრალოდ დავნებდები რაღაცას და ეს ვაუჩერი და ეს სიღარიბის ზღვარი არის საშნა დამკნილებელი ჩვენთვის. მაგრამ აქ არის მეორე ფაქტორი, მეორე მხარე, ანუ სოციალურად დაუცველთა ბაზაში ვინც იმყოფება, მათ ესე იგი ქულები აქვთ მინიჭებული და ამ შემთხვევაში ამ ბავშვებს სახელმწიფო ის მწირია თუ არა უფასო მომსახურებას თავაზობს. ჩვენ ვაუჩერების თემაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მე დაგიბრუნდი სტუმართან ერთად შეგახსენებს დღეს ამ სეზონის ბოლო გადაცემა და ჩემი სტუმარია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის მარტოხელა დედა ქალბატონი ლელა ჯანაშია. ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 2-92-11-88-2-92-11-99. დაგვირეკეთ თქვენი მოსაზრება მნიშვნელოვანია. გამოგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917-78. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს. SMS სერვისით რადიო იმედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო საიტის მისამართია SMS კონცერტილი ჯი ტელეფონი 219-14. გადაცემის საუბრის თემა კი გახლავთ სოციალური დაცვის სისტემა. ქალბატონ ლელა, ჩვენ პენსიაზე ვისაუბრეთ და ლოგიკურად გადავდივართ ვაუჩერებზე. თქვენ როგორ ძანეთ, თქვენ არ იმყოფებით სოციალურად დაუცველთა ბაზაში, მიუხედავად იმისა, რომ მარტოხელა დედა ბრძანდებით და თქვენი საცხოვრებელი წყარო არის ის 100 ლარი, რომელიც ნიკას ეძლევა პენსიის სახით. და მაინტერესებს, რა შეეხება ვაუჩერებს, ანუ გაძლევთ თუ არა სახელმწიფო ვაუჩერს, თქვენ გეძლევათ თუ არა უბრალოდ ნიკას ეძლევა თუ არა დღის ცენტრის მომსახურება და ანაზღაურება. ანუ თქვენ ანაზღაურებთ ამას თუ უფასოა დღის ცენტრის მომსახურება? მე მაქვს ვაუჩერი.
ვერ მოხდი როგორც თქვი სიღარიბის ზღვარზე და მაქვს 75%-იანი ვაუჩერი. აქედან ამ ვაუჩერის ჩემი თანადაფინანსება არის 90 ლარი. ესე იგი 90 ლარი ყოველთვის უნდა გადავიხადო მე ნიკას ვაუჩერში, დღის ცენტრში. ანუ როცა ჩვენ ორ ადამიანს გვაქვს 100 ლარი და კიდევ 90 ლარი უნდა გადავიხადო აქეთ ამ 100 ლარიდან 90 ლარი უნდა გადავიხადო დღის ცენტრის მომსახურებაში. ესე იგი 25% შეადგენს 90 ლარს, რომელსაც თქვენ ანაზღაურებთ. Ну, აი, არ ვიცი, ამაზე დიდი მარაზმი მე ვერ წარმომიდგენია, რომ ქვეყანაში ხდებოდეს. ქვეყანაში სადაც მოხელეები, რომელთაც ეს ევალებათ უშუალოდ, ასეთ მაღალ ანაზღაურებად ხელფასებს ღებულობდნენ პლუს ამას პრემიებთან. მე არავის არ ვეხები და არც არავის ჯიბეში არ ლიფულს, მაგრამ როცა შენ ეს გეხება და შენი სამსახურებრივი მოვალეობა ეს უნდა შეასრულო აუცილებლად. მე ასე მგონია და ასე მწამს, იმიტომ რომ ბავშვს რომელსაც აქვს განსაკუთრებული საჭიროებები, მას აქვს 100 ლარი პენსია და თქვენ იმდენი ვერ გააკეთეთ სახელმწიფო მოხელებს ველაპარაკები ახლა თუ ესმით იმედია მე იმისმენენ და 5 წელიწადში ვერ მოახერხეთ რომ ამ ბავშვს დამატებით პენსია მამის დაკარგვის შემდეგ დაენიშნოს და თქვენ კიდევ 90 ლარს, ესე იგი 25% დღის ცენტრის მომსახურებაში ხოთ, ნუ ეს უბრალოდ მარაზმია და აქ არაფერი არ არის ადამიანური. მე არაფერს არ ვითხოვ და არადაირი ეს დამოკიდებულება არ მჭირდება. მე მჭირდება ადამიანს, ჭირდება ეს და ეკუთვნის და უნდა გააკეთოს. ვალდებულია სახელმწიფო უბრალოდ. კაპიტონ ლელა, რა შეეხება სადაზღვევო პაკეტს? ანუ რასაკვირველია, ნებისმიერ ბავშვს, ჩვენ ახლა კონკრეტულად ბავშვებზე ვსაუბრობთ, მითმედა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს სახელმწიფო აძლევს სადაზღვევო პაკეტს. რამდენად არის მორგებული საჭიროებას? სანამ პასუხს გამცემთ, მსმენელი ახაზე გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით. რაც შეიძლება პენსიიდან დაკავშირებით, ოცი სადავი იქნება, სანამ პირველი ჯგუფის ინვალიდებს არ მომატებენ პენსიას რეალურად დაახლოებით 300-დან 250 ლარამდე, მაგრამ ეს ვერასოდეს დაშავში მინდება და ასევე მეორე ჯგუფის ინვალიდებსაც ლოგიკურად უნდა ინახსნა. ამაზე უნდა ამოიღოს თვითონ ხალხმა ხმა, იმიტომ რომ არ უნდა დაუჯეროთ ამ მოხელეებს, იმიტომ რომ დაუკვირდით პრემიებზე მარტო 260 მილიონი დოლარი არის შეჭმული ხელფასის გარდა და ეს წარმოიდგინეთ ჩვენ რომ ესეთზე დავამატოთ, რამდენ ხანს გაუძლებდა ესე ვთქვათ პირველ და მეორე ჯგუფის ინვალიდებს, ან სოციალურზე. ხო წარმოგიდგენიათ ახლა და ეს რა ყოფილიყო ახლა შეკვეთს ამ პრემიებზე მეორე 260 მილიონსაც შეჭამდნენ ესენი. ესე და ესე დაუსრულებლად არის ესა ჩოულები გაცეთრება იმის რა ქვია კორუფციის. ახლა ეს ხო შეუზღუდეს, ეს ჩვენ ამოვიღეთ ხმა იმიტომ შეუზღუდეს. ახლა გადავლენ სხვა სფეროში სანამ ჩვენ მივხვდეთ რომ სფეროში გადავიდა ეს გაცეთრება, მანამდე კიდევ 250 ლარს იმე მილიონ შეჭამენ და ასე შემდეგ. ჯობია ესე გავხაროთ, ან რაღაცა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ სააკაშვილი და ივანიშვილი და ტონიჯერობა და ერთა იგივე რაღაც ხლაბუცობა და ჰიბრიდი პოლიტიკა უკვე ამოვიდა ხელში, ყველამ ყველაფერი ვიცი. ესენი არიან ორივე ვირთხები. მეტი არა. გიგით ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის. და ანუ საუბარი იმაზეა, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს 18 წლამდე ენიჭებათ სტატუსი. ანუ მათ ინვალიდობის ჯგუფი არ აქვთ მინიჭებული. ანუ 18 წლის მერე მოხდება შეფასება, ან პირველ ჯგუფს განეკუთვნება, ან მეორე ჯგუფს. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სტატუსზე. და ფაქტია, რომ ამ ბავშვებს, რომელთაც აქვს სტატუსი მინიჭებული, 18 წლამდე მათ აქვთ პენსია 100 ლარი. და კაპიტონ ლელა, ჩვენ ვაუჩერებზე ვსაუბრობთ ეს თემა. ასეთუ ისე დავხურეთ და რაც შეეხება სადაზღვევო პაკეტს, არ მინდა რომ ძირითად ხაზს გადაუხვიოთ, რამდენად არის მორგებული საჭიროება სადაზღვევო პაკეტი კონკრეტულად თქვენს შემთხვევაში? აბსოლუტურად არ არის მორგებული, იმიტომ რომ სადაც მივედი ის სტომატოლოგის მომსახურეობა, თავზე მინდოდა ამაგი ტომოგრაფი გადაღება, იმიტომ რომ ნიკას რაღაც პრობლემები ჰქონდა თავთან დაკავშირებით, რაღაც უცხო სხეული ჰქონდა თავში და უბრალოდ ვერ ვნახე ადამიანი, რომელიც და სადაზღვევო, რომელიც ამას გადარიცხავდა, იმიტომ რომ ეს არ იყო გადა დებელში, ვერც გეგმიულში ვერ ჩასვეს, ამიტომ ნიკას თანხა ვერ მოვიძიეთ, სანამ უბრალოდ ერთმა ძალიან მაგარმა ადამიანმა და მადლობა მე მას, არ გადაუხადა და არ გადაურიცხა, რომ მე დავისვენე რომ ნიკას თავში სიმსივნე არ ქონდა, იმიტომ რომ ამით ყველაფერი დაინგრა ჩემთვის და წაიშალა. ისე რომ არანაირი სადაზღვევო პოლიტიკა არ გვაქვს ჩვენ. ეს ყველაფერი აბსოლუტად ბლეფია რა, აბსოლუტურად. აი ვისაც უნდა
კი ბატონო, დებატებში დავჯდები და ვილაპარაკოთ. ერთი თეთრიც კი, ნუ ხა სისხლის ანალიზს არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. გასაგები ამ სისხლის ანალიზს ბოლოს მე თუ დამჭირდება, თვითონაც გავუკეთებ ჩემ შულს რა. და გარდა მაგისა, სტომატოლოგიური მომსახურეობა. ნიკას ხა თვალის ოპერაციას გასაკეთებელი და მეუბნებია რომ მხოლოდ და მხოლოდ 1%-ია შანსი რომ მე თვალის ოპერაცია რო გავუკეთო, 1%-ით მეტი ექნება ვიდრე ეხლა აქვს. ასე მეუბნებოდნენ ექიმები, ნიკა ვერ გაივლიდა, ვერ ასოდეს, მაგრამ ღმერთმა ინება, უფალმა ინება და დადის ნიკა. ამიტომ მე მაქვს რწმენა და მინდა რომ ჩემ შულს გავუკეთო ოპერაცია, მაგრამ თუ ექიმი მიწერს ფორმაში რომ ნიკას 1%-ზე მეტი არ ექნება მხედველო ოპერაციის შემდეგ, ამიტომ არ მიკეთებს, იმიტომ რომ სადაც ხომ უნდა გადამიხადოს, არა? ზუსტად ამიტომ აი ეს დამოკიდებულება არის ჩემთან დაკავშირებით, რაც ნიკასთან შეხებაში და ნიკასთვის დამჭირვებია. სამწუხაროდ ფაქტია, რომ სადაზღვევო პაკეტი ამ ადამიანების საჭიროებას არ არის მორგებული, იმიტომ რომ გარდა დაუშვათ ესეთ ჯარევის არა შეხება ოპერაციებს ქირურგიულს. ძალიან ბევრს ჩვენ ისევ და ისევ ამჟამად ბავშვებზე საუბრობთ, ჭირდებათ მედიკამენტები და ეს მედიკამენტები, რომელიც მათ ჭირდებათ, ჰიგიენური მოვლის საშუალებები საკმაოდ ძვირად ღირებულია, მაგრამ მე იმედს ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი ანუ ადრესატამდე მივა და დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ მშობლები თავად აქტიურობენ, რომ შეიცვლება და სასიკეთო ძვრები ალბათ შეინიშნება, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ შეუძლებელია. და გაბატონ ლელა, ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა ამ ბავშვების ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამ ბავშვებმა თუ არ გაიარეს და არ მიიღეს შესაბამისი რეაბილიტაციის კურსი, მაშინ საერთოდ საზოგადოებაში ინტეგრირებაზე საუბარი ზედმეტია, იმიტომ რომ ეს ბავშვები უბრალოდ ქუჩაში ვერ გამოვლენ და მაინტერესებს რა გზა გაიარეთ თქვენ მიმართულებით. აბსოლუტურად გეთახმებით, იმიტომ რომ ზუსტად ჩემი მთელი რაც კი მქონდა, ჩემი კაპიტალი ეს მოხმარდა ნიკას ჯანმრთელობის აღდგენას. მეხმარებოდა სახელმწიფო, მაგრამ თვე რომელიც უნდა გამომეტოვებინა, იმიტომ რომ მაშინ იყო, როცა ნიკა პატარა იყო, თვე ორ თვეში ერთხელ ხდებოდა ეს დაფინანსება. მაგრამ მე იმ ერთ თვეში არ ტოვებდი ამას, მხოლოდ და მხოლოდ ნიკას 10 დღე ვასვენებდი ხოლმე და ისევ რეაბილიტაცია. ამის ფონზე და ამის ხარჯზეა დღეს რომ ჩემი შვილი დადის. აი ამ რეაბილიტაციამ გამოიყო შედეგი ზუსტად. და ამის ხარჯი არის ნიკუშა დღეს დამოუკიდებლად გადაადგილდება და სახში ყოველ შემთხვევაში ქუჩაში ჯერჯერობით არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ნიკა ვერ მეტყოლებს, დაზიანებული აქვს თავის ტვინიც, სმენა, რა თქმა უნდა, არა. და მინდა აღვნიშნო, რეაბილიტაციაში არა მარტო ფიზიოთერაპევტის მომსახურება შედის, რეაბილიტაციის კურსში შედის ოკუპაციური თერაპევტის მომსახურება და რასაკვირველია მეტყოლების სპეციალისტის, ეს არის უნიშნელოვანესი ასეთი ბავშვებისთვის. დღესდღეობით სახელმწიფო პროგრამით 70 დღე ეკუთვნის თითო ბავშვს. 70 დღეს არაფრის მომცემი არ არის, აბსოლუტურად უნდა, რა ვიცი, აი მუხჩაოხრელად რო იტყვენ, უნდა იმუშაოს დედამაც და შულმაც, იმიტომ რომ ყოველი დღე, ყოველი წუთი მნიშვნელოვანია 18 წლამდე, ზუსტად 18 წლამდე, რომ ბავშვს სასიცოცხლო ეს ორგანოები რაღაცნაირად ვარჯიშით გაუმჯობესდეს, შეიძლება მთლიანად ვერ აღუდგეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მას მაინც შეიძლება რაღაცნაირად გადაადგილება. 70 დღე წელიწადში, 365 დღეში ეს არაფერი არ არის აბსოლუტურად. ამიტომ არის ამ ვარჯიშების უფრო გაზდა საჭირო. და რაც შეეხება კიდევ თუ კი რეაბილიტაციის ცენტრში ბავშვმა გაიარა, უკვე ბავშვი გეუბნებიან გაიარა და მეტი რა გინდა. მეტი ის მინდა რომ მეტყველების თერაპევტთან ვატარო ჩემი შვილი, იმიტომ რომ კერძოდ როცა ატარებ მეტყველების თერაპევტთან, აქ უკვე ფინანსური არის, იმიტომ კვირაში სამჯერ უნდა ვატარო და ნახევარი საათი ღირს $20 უკვე. იმიტომ რომ რატომღაც ისწავლა ჩვენ ადამიანებმა და როცა ჩვენ მარტო მხოლოდ და მხოლოდ ვითხოვთ სახელმწიფოსგან, თვითონ ჩვენ თანამოქალაქეებმაც არ ეციან თანადგომა. უბრალოდ ჩემზე და ჩემ გაჭირვებას გულისხმობ მე არა ფინანსურს და არა ის რომ მე გლახაკი ვარ. აი უბრალოდ როცა მიჭირს ჩემი შვილის ჯანმრთელობა და მართლა მიჭირს, აი ზუსტად მან შეიძლება რომ დაგაჭირონ ფეხი და აი ასეთი თანხები მოგთხოვა რომ შვილის მკურნალობაში ნახევარსაათში მეტყველების თერაპევტმა გამოგართვას $20. თუმცა ხა ფაქტია, რომ ეს ბავშვები რეაბილიტაციის გარეშე ვერ აბსოლუტურად ვერ გახდებიან საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, იმიტომ რომ ეს მათთვის არის სასიცოცხლო წყარო, მნიშვნელოვანი და აუცილებელი. ეს ალბათ უნდა ხდებოდეს 365 დღიდან 300 დღე აუცილებლად. აი მხოლოდ და მხოლოდ 65 დღეს უნდა ვისვენებდით, იმიტომ რომ ეს დასვენებაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 300 დღე. და მე ვიცი რომ
არავის მას ვარიგებ და არჭუ ვიცი რომ ძალიან ბევრი თანხებია გადასროლილი და კიდევ ერთი არის რაც მაღიზიანებს ეს მინდობით აღსდა არის როცა ეს ჩვენი შვილები ბიზნესად გადააქცია მთავრობამ და სახელმწიფომ თუ კი დედას არ უნდა თავისი შვილის მოვლა კი ბატონო მესმის რომ ეს სერვისი არის ძალიან მიღებული ჩემთვისაც და სხვისთვისაც მაგრამ როცა მე დედას ხელს არ მიწყობ სახელმწიფო მაგრამ თუ ჩემ შულს ჩავაბარებ მხოლოდ ამ ხოლოდ მისი სიცოცხლის გადარჩენისთვის და მას სხვა ვინმე ადამიანს მის ემენ 650 ლარს და ისიც 18 წლამდე 18 წლის შემდეგ რომ აბრუნებენ ამ ადამიანებს რას აკეთებენ ხო ანგრევენ საერთოდ ყველაფერს და ის ხომ მხოლოდ ფულისთვის აკეთებს ამას მე ვიცი ადამიანები რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ფული და თავიანთი კეთილდღეობის გულისთვის არიან ამ ბავშვებთან დღეს და მხოლოდ და მხოლოდ ფულისთვის აკეთებენ ამას ხომ შეიძლება ეს ბიოლოგიური ოჯახები ცოტა გააძლიერონ ბევრი განცხადება დავწერე ქალბატონ ნათუ თფირაშულთან სახალხო დამცველთან უნდა ყოფილიყო პარლამენტში სხდომა და ამბობდნენ რომ არ დაამთავრებდნენ ისე ამ წელს სამუშაოს თუ კი ამ ჩვენ საკითხს არ გაიტანდნენ მაგრამ მე მგონი მაინც არ გაიტანეს იმიტომ რომ ჩვენი თემა არ არის აქტუალური თემა არ არის თურმე აქტუალური და ნუ არ ვიცი მე ვპირდები რა სახელმწიფოს თუ კი ცოცხალი ვიქნები სექტემბრიდან უბრალოდ რა აი მოემზადეთ რომ მე შემხვდეთ და ჩემთან იომოთ რა და ჩემ შულთან ერთად და ჩამხედოთ თვალები და პასუხი გამცეთ ქალბატონ ლელა მე იმედს ვიტოვებ რომ საომარი არაფერი არ გვექნება იქიდან გამომდინარე რომ სწორი გზავნილები უნდა იყოს მისული ძალიან გააქტიურდნენ მშობლები ძალიან ბევრია თქვენნაირი მშობელი პოლიტიკური ტემპერატურაც დროთა განმავლობაში იმედია დაიწევს და დადგება დრო ყოველ შემთხვევაში მე იმედს ვიტოვებ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს ამის რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები ჩვენ ცხოვრებას ჩვენს ქვეყანაში ღირსეულად იცხოვრებენ სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა მე სექტემბერში სიამოვნებით 12 სექტემბერს ვიწყებთ ახალ სეზონს პირველი გადაცემა მეოთხე სეზონის პირველი გადაცემა 12 სექტემბერს გავაეთერში და მე გპირდებით რომ თქვენ იქნებით ჩემი პირველი სტუმარი ფიქრობ აგვისტოს თვეში ბევრი არაფერი შეიძლება მაგრამ სექტემბრიდან ყველაფერი ძალიან კარგად იქნება იმიტომ რომ თავარია მონდომება და რასაკვირველია თავარია სწორი გზავნილების გაგზავნა აუცილებელია და მინდა გისურვოთ წარმატება არა მარტო თქვენ მინდა უსურვო წარმატება მინდა უსურვო გაძლება კეთილდღეობა ყველა ოჯახს და რასაკვირველია განსაკუთრებით ამ ადამიანებს რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და ამ სტატუსის მფლობელნი არიან. დიახგისმენთ. მე უბრალოდ მინდა დღევანდელი გადაცემა და დღე ეს სეზონი დაამთავრო უწმინდესის ლოცვით. როცა დალოცა მან ჩვენი შვილები და ისინი ლოცვაში ასე მოიხსენია. საქართველოსთვის დანთებული სანთლები. საქართველოს დანთებული სანთლები ეს იმას ნიშნავს, რომ ყოლას ეხება და თუ როგორ გაუფრთხილდებით ჩვენ დანთებულ სანთლებს, საზოგადოებას მიმართავ. აი ესე ვიცხოვრებთ ქვეყანაში და ხო ანუ გაგიკვირდებათ როცა თქვენ გეკლებათ თუ სამართლობის განცდა და გორჩერავი დაგიდგებათ მადლობა ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს მე ზუსტად ერთი თვით გემშვიდობებით დროებით ნახვამდის უყურებთ მაგრამ ვერ ხედავთ ვამჩნევთ მაგრამ ვერ იდებით ვპირდებით მაგრამ გვავიწყდება დროა შევიცვალოთ მენტალობა დრო გავიგოთ მათზე მეტი და უთხრათ ჩვენ აქ ვართ ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად ჩვენ აქ ვართ